საქართველოს რეგიონებში განსაკუთრებული წინასაახალწლო სამზადისია. დღესასწაულამდე დარჩენილ საათებში მზადდება ტრადიციული კერძები, ლამაზდება გარემო. ამას უმეტესად ზრდასრულები აკეთებენ, ბავშვები კი ბედნიერად მიირთმევენ ტკბილეულს და ელოდებიან საჩუქრებს. ჩვენი შემდეგი რეპორტაჟი არის რეგიონიდან, სადაც ამ საჩუქრებს არა სანტა კლაუსი ან თოვლის ბაბუ, არამედ თოვლის პაპა დაარიგებს. საახალწლო სამზადისის თადარიგს დედოფლის წყაროში მცხოვრები ლოლაშვილების ოჯახი რამდენიმე დღით ადრე იწყებს. ოჯახში, სადაც სამი თაობა ცხოვრობს ყველა მღერის, მრავალწლიანი ისტორია აქვს საახალწლო ტრადიციებს, რომელსაც, როგორც ამბობენ, ყოველთვის იცავენ. ზაზა და ნინო ლოლაშვილებს 4 ქალიშვილი ჰყავთ. ახალწელს ყველა ერთად იკრიბება და ოჯახში საზეიმო სუფრის გაშლაში ყველა მონაწილეობს. ჩვენ ოჯახში წარმოდგენილნი ვართ 4 გოგონა, 4 ვიყავთ და ყოველთვის ვცდილობთ, რომ მიუხედავად ჩვენი დატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე, ვცდილობთ, რომ ახალ წელს ერთად მოვიყაროთ თავი და ერთად შევხვდეთ ახალ წელს. ჩვენ ძირითადად სუფრას ხელმძღვანელობთ, გოგონები სუფრას ვაწყობთ. მარიამი რაღაც განსაკუთრებული დიზაინერული უნარჩვევებით გამოირჩევა და ის აფორმებს განსაკუთრებულად ჩვენს ახალწლო სუფრას, თუმცა რაღაც აი თან სიმღერით, რაღაც საახალწლო განწყობით, ძირითადად ჩვენ 4-დანი ვამზადებთ ხოლმე სუფრას. ახალი წლის განწყობა ყოველთვის არის ამაღელვებელი ჩემს ოჯახში. რაღაცნაირად არის თითქოს რაღაც ჯადოსნური განწყობა ტრიალებს ყოველთვის ამ დღეს. ალბათ იმიტომ, რომ ყველა ერთად ხვდებით, რაც არ უნდა მოხდეს. შემდები ახალი წლის ღამეს მაგიდის ქვეშაც ზრებიან და იფიქრებენ სურვილებს და მარიამი ცოტა დიდხანს რო არ გამოდის ხოლმე, ხვდებით, რომ სია აქვს ია ჩამოწერილი. ხანუ ეს და ხუმრობთ, მაგრამ ზოგადად რაღაც ჩვენი ტრადიციაა, რომ 12-ის ნახევარზე უმჯობესია თუ 12-ის 15 წუთზეც შევიკრიბებით მამიკოგვიძახის ხოლმე ხშირად, რომ მორჩით გაპრენტვას, მოწყდით სარკეებს, მოდით, გავაცილოთ ძველი წელი. ეს ყოველთვის მეორდება, ერთი და იგივე ხდება ამ კუთხით და ჯერ ძველ წელს ვაცილებთ. მადლობას ვუხდით ყველა იმ სიკეთისთვის, რაც მოგცა იმ წელმა და ნატრულობთ, რომ მომდევნო წელი კიდე ის დიდი იმედით იყოს უკეთესი. ზაზა ლოლაშვილის სტუმრების დასახვედრად ემზადება საახალწლო სუფრის მენიუ ტრადიციული აქვს. მისულ სტუმარს საკუთარ ვენახში დაკრეფილი ყურძნისაგან დაწურული ღვინით უმასპინძლდება. რაც შეეხება საახალწლო სუფრას, მთავარი ატრიბუტი ხორცეულის კერძებია. ოჯახის უფროსს მიაჩნია, რომ ხორცის კერძების მომზადება მამაკაცის საქმეა და რაც უნდა უცნაურად მოგეჩვენოთ ამ საქმეში, ჭისწყალი ერთ-ერთი კომპონენტია. ახალ წელს აუცილებლად ხაშლამა უნდა მოიხაშოს. ხაშლამა ეს არის საქონლის ხორცისაგან. ყველა ხორცი, რა თქმა უნდა, არ გამოდგება სახაშლამეთ. ყველა ნაჭერი იკუწება და ქვაბში იხაშება მთლიანად. ხაშლამა გემრიელი არის მაშინ, როდესაც ყველა ნაჭერი, ანუ გრუდინკა, ჩალაღაჯი, პარკლის თვალი, ხერხემალი და ნეკლი ერთად იხარშება. ტრადიციულად ხაშლამას და ქიზიკში ხარშავს მამაკაცი. ამიტომ მე არ ვეჭრები ამ პროცესში. ზაზა ხორცთან დამოკიდებულებაში ძალიან მაგარია, ხორცის პრობლემა ზაზა აგვარებს და მე ესე როგორც დიასახლისი ფოსფოსურად ვეხმარები და ხალხს ვთქვი, დაფნას მივაწვდი, აგერძიცა გამაქვს გამზადებული და ესე გაკეთება ჩვენი ტრადიციული ხაშლამა. როგორც ზაზა იტყვის ხოლმე, აუცილებლად უნდა იყოს ჭისწყალი, რომ გამდინარე წყალში არ გაწითლდესო და ვენდობი ზაზა სიტყვებს. ანუ განსაკუთრებულ არომატს აძლევს? ალბათ, ალბათ განსაკუთრებულ არომატს აძლევს. ხოლო და ხალწელს ვაკეთებთ აუცილებლად გოზინახს, აუცილებლად საცირს, აუცილებლად ინდაური, ეს ქიზიხში ტრადიციული არის და აუცილებლად ინდაური უნდა დაიკლას. შემდეგ და ყველაზე მნიშვნელოვანი არის თათარის საჩორჩხელის ტრადიცია. საახალწლოდ ქიზიხში ყველას აქვს ახლადამოვლებული ფუმფულა ჩურჩხელა, ჯერ არ გამაგრებული და თათარა სუფრაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქიზიყელებისთვის და ამ ტრადიციას მე წარმოვარყევ. ბიჭიკო პაპას მომავალ წელს 88 წელი შეუსრულდება. ის ოჯახში მთავარი პერსონა და უცვლელი მეკვლეა.
გოგონები პაპას ახალი წლის დადგომამდე ჩოხით შემოსავენ და ისიც გარეთ გასული კარის ზღურბლს ძღვენით და ლოცვით პირველი გადმოაბიჯებს. ხევალდი ფერი, თავამდე ღმერთი, ხევი ფერი, ბალიანერონე, ითოსული, იმედე. Сена варцинасе, мовстацеда шектавазе. მითხარე ახალი წლის დადგომას ლოლაშვილების ოჯახის სიმღერით ხვდება, თუმცა კიდევ ერთი ოჯახური ტრადიცია თოფის სროლა. თოფის სროლით ახალი წლის შემობრძანებას აქ მანდილოსნები ეგებებიან. თუ არ სურდი რადმა წვალე, რად გამწვალე, გეაცვალე.